რომელი იქნება მოპასუხე მოთამაშე, რომელიც დახმარების გარეშე. ნინა მეგრე. კრისტი შენ? აი, ეგ ამ პასუხისმგებლობას შენ თავზე. კარგი, მომზადე, მოდი ვნახოთ ვიდეო. კარგი ხედვა, კარგი ფანტაზია, კარგი აქვს ხელი და ასე კარგი მოხაზულობა აქვს. ერთი შეცდომაც რო დაუშვეს, თავიდან უნდა დაიწყოს ხატვა. გზებსაც აგებენ კიდევაც და ოღონდ ავაჯებს არ აკეთებენ. როცა შექმნება სახლი, სკოლა ან ფილარმონია, მაშინ იყენებენ კარგ. აბა. აქ ძალიან ბევრი რაღაცა იყო. ხო, თავიდან იყო ფანქარი, მერე ასფალტი, მერე ცემენტი, მერე რაღაცა მშენებელი, არქიტექტორია მგონი. საერთოდ. ჯერ ფანქარი, ცემენტი და ბოლოს არქიტექტორი. და ბოლოს არქიტექტორი, იმიტომ რომ იქ იმასაც აკეთებს, ავეჯს არ აკეთებს. ავეჯს არ აკეთებსო. ერთ და როცა შეეშალაო თავიდან უნდა დაიწყო ფილარმონიასთან რაღაცას ყველაფერიო. სახლს, ფილარმონიასთან. ან არქიტექტორი, ან მშენებელი. ამას კარგი ხედვა უნდა ქონდესო, კარგი ფანტაზია უნდა ქონდესო. მიდი, მიდი. დაეხმარე. არა, არ მინდა დახმარება. მშენებელი თუ არქიტექტორი ალბათ? ხო, არქიტექტორი რომელიც აშლის, მერე თავიდან ახატავს. კარგი ხედვა არ უნდა ქონდეს მშენებელს, არქიტექტორს უნდა ქონდეს. საბოლოო პასუხია? არქიტექტორი. არქიტექტორია სწორი პასუხი.